ამერიკის საელჩოს მხარდაჭერით სან-დიეგოს სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტები ახორციელებენ პროექტს, რომელიც ახალი ქართული კომიქსის შექმნას გულისხმობს. პროექტის ფარგლებში ვორქშოპები პროფესიონალებთან იმართებოდა. კომიქსის მთავარი იდეა საქართველოში არსებული სოციალური პრობლემებია. თემაზე სტუმრებს გავესაუბრებით, თუმცა მანამდე ნინი ლონგურაშვილის სიუჟეტი ვნახოთ. საქართველოში მეორე ქართული კომიქსი იქმნება, რომელზეც მხოლოდ ახალგაზრდები მუშაობენ და ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოს ფინანსური მხარდაჭერით ხორციელდება. პროექტი ნიჭიერი მხატვრებისა და მწერლების ჯგუფის ჩამოყალიბებას წარმოადგენს, რომელიც შექმნის კომიქსს საქართველოში არსებულ სოციალურ პრობლემებზე. ვცდილობთ, რომ საქართველოში არსებულ სოციალურ პრობლემებს ვებრძოლოთ და ახალგაზრდებს გავაცნოთ ამ პრობლემების მოგვარების არაძალადობრივი გზები. ამ პრობლემებში შედის თუნდაც ოჯახში ძალადობა, ასევე ეთნიკური განსხვავებები, თუნდაც რუსებთან ურთიერთობა, სხვა მეზობლურ ქვეყნებთან ურთიერთობა, ასევე ვიდეო თამაშების მოყვარული ახალგაზრდებიც უნდა გავაფრთხილოთ, რომ არ არის ეს კარგი და რომ უამრავი სხვა რამე შეიძლება გააკეთოს ახალგაზრდამ ისწავლოს და გაეცნოს სამყაროს. კომიქსის შექმნის იდეა ამერიკის შეერთებული შტატების კულტურის ატაშეს დემიენ ვამპლერს ეკუთვნის. სცენარის დაწერისა და ქართველი ახალგაზრდების ამ ყველაფერში ჩართულობა სამხატვრო აკადემიის სტუდენტებთან შეხვედრისას გაუჩნდა. იმისთვის, რომ ქართველებს კომიქსების სახატავად უფრო მეტი სცოდნოდათ, ამისთვის საქართველოში მარվել კომიქსის ერთ-ერთი ცნობილი ავტორი, კომიქსების სუპერგმირების მხატვარი და მწერალი დევიდ მაკი ჩამოვიდა. კომიქსის შექმნის იდეა პირველად აკადემიის სტუდენტებმა შთამაგონეს, მაშინ როდესაც მე მათ გაცვლით პროგრამებზე საჯარო ლექციას უტარებდი. გამომდინარე იქიდან, რომ მე ძალიან მეყვარს კომიქსები და ჩემითაც გამიკეთებია ბევრი, გადავწყვიტე სტუდენტებისთვის DC კომიქსის მწერალი ვან ჯენსენი ჩამომეყვანა და ასევე მარველის კომიქსების ავტორი დევიდ მაკი, რომელმაც მათ კომიქსების ხატვა ასწავლა და ახლა ისინი სწორედ ამ წიგნზე მუშაობენ. კომიქსზე ძირითადად ორი მხატვარი და ორი მწერალი მუშაობს, რადგან კომიქსი ჯერჯერობით მხოლოდ საქართველოს პრობლემურ საკითხებზე არის მორგებული, ამის გამო წიგნი მხოლოდ ქართულ ენაზე გამოიცემა, თუმცა სამომავლოდ მის თარგმნას და საზღვარგარეთ გატანასაც აპირებენ. კომიქსში რაც არის გასათვალისწინებელი, ეს უბრალოდ დიალოგების აწყობაა, მაგალითად დიალოგების თანმიმდევრობა, რომ პირველი ვინც ლაპარაკობს უნდა იყოს მარცხნივ, ანუ ჩვენ ახლა ვკითხულობთ მარცხნივ, აი ეს არის გასათვალისწინებელი, როგორც ასე ვთქვათ, კომიქსის აგების გრამატიკული ნაწილი, ასე ვთქვათ, და შემდეგ რა თქმა უნდა ეს ყველაფერი რო ძალიან საინტერესო იყოს, მოქმედება კარგად რომ იყოს ასახული, მოქმედების ტაიმინგი დროც კარგად რომ იყოს ასახული, აუცილებელია დავამატოთ ასევე ეფექტები. კომიქსის ნახატები არ არის უბრალო ნახატები, მასში უნდა იყოს აუცილებლად ძალიან დიდი რაოდენობით მოქმედება და კარგად უნდა იყოს ეს მოქმედება ასახული. პირველ ეტაპზე კომიქსის 3000 ეგზემპლარი ჩაეშვება გაყიდვაში. წიგნი ჯამში 23 გვერდიანი იქნება და მკითხველისთვის ქართული კომიქსის სექტემბრის შუა რიცხვებში უკვე გაყიდვაში იქნება. თემაზე საუბარს განვაგრძობთ სტუმრებთან ერთად. სან-დიეგოს სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტი მარიამ გაგუა, კომიქსის მწერალი მარიამ აღდგომელაშვილი და კომიქსის მხატვარი გაგა თურმანიშვილი არიან ჩვენი სტუმრები.